Ზოდებული ბიჭაგების საქმეზე სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილი თანამშრომელი დაიკითხა, რომელიც დოქტორ დოტის ვიზიტისას მის უსაფრთხოებაზე ზრუნავდა. ზურაბ ჭყოიძე სასამართლოს წინაშე როგორც ბრალდების მოწმე დაიკითხა. როგორც ჭყოიძემ განმარტა, მისთვის ცნობილი იყო, რომ პირი, რომლის უსაფრთხოებაზეც უნდა ეზრუნა პრეზიდენტის სტუმარი იყო. თემურ ჯანაშიას ადვოკატის მტკიცებით მოწმეებმა პირდაპირ დაადასტურეს, რომ პრეზიდენტის განკარგულების არსებობის პირობებში სახელმწიფო ვალდებულია აანაზღაუროს პრეზიდენტთან დაკავშირებული ნებისმიერი ხარჯი. ხება ბრალდების პოზიციას პროკურორის განცხადებით მოწმებმა დაადასტურეს, რომ ოფიციალური ხარჯების გადახდა ხდებოდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ ღია ფორმით და მხოლოდ არაოფიციალური ხარჯების გაწევა ხდებოდა. საქმე ხება სახელმწიფო ბიუჯეტიდან 8 მილიონი ლარის გაფლანგვას. ბრალდების მტკიცებით ეს თანხა 2009-2013 წლებში არა მიზნობრივად იყო გახარჯული, მათ შორის თანხა უცხოეთში ვიზიტებისას ყოფილი პრეზიდენტის სტუმრების სტილისტების, მასაჟისტის, მზარეულის და ავტომანქანების მომსახურებაზე დაიხარჯა. ასევე საუბარია 7 პიჯაკის ქაშმირის პალტოსა და 10-მდე მაჯის საათის შეძენაზეც. ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმის სასამართლო პროცესი აქციის ფონზე მიმდინარეობდა, აქციას ნაციონალური მოძრაობის წევრები მართავდნენ. სასამართლო განხილვაზე ჩვენ მოისმინეთ დოქტორ დოტის დაბეჭდილება 90 წუთიანი მასაჟის შემდეგ. მაგაზე იყო საუბარი, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ამ დოქტორ დოტის ვიზიტს აბსოლუტურად არანაირი შემხებლობა არ აქვს ჩვენ სისხლის სამართლის საქმესთან, იმიტომ რომ დოქტორ დოტის ვიზიტი დაფინანსებული იყო ადმინისტრაციის მიერ. ადმინისტრაციას ამაზე ბრალი არ აქვს შერაცხული, პროკურატურას არ ჩაუთვლია, რომ ესეთი სახის სტუმრის მოწვევა და მისი ვიზიტის დაფინანსება იყო გაფლანგვა. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს დღევანდელი სასამართლოს ხდომა არის ნათელი მაგალითი, თუ რა სავალალო მდგომარეობაშია პროკურატურის ბრალდება. რა შეეხება მოწმის დაკითხვას და ეგრეთ წოდებულ დოქტორ დოტის ვიზიტთან დაკავშირებულ მტკიცებულებს, მინდა პირდაპირ ვთქვა, რომ ეს მტკიცებულებები საერთოდ შემხებლობაში არ არის საქმესთან. იქიდან გამომდინარე, რომ ბრალდების მხარე მიხეილ სააკაშვილს და თემურას ჯანაშიას არ ედავება აღნიშნულ ვიზიტის ფარგლებში გაწეული ხარჯებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ეს დღევანდელი მოწმის დაკითხვა და მტკიცებულებების გამოკვლევა ემსახურებოდა მხოლოდ პიარულ მიზანს, რაც ადასტურებს კიდევ ერთხელ იმ ფაქტს, რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართ და თემურას ჯანაშიას მიმართ ხორციელდება პოლიტიკურად მოტივირებული მანდატსაჯულება. ეგრეთ წოდებული ბოტოქსების საქმეზე დავკითხეთ მიხეილ სააკაშვილის დაცვის ყოფილი წევრი ზურაბ ჭყოიძე, რომელმაც დაადასტურა, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის სტუმარი მისივე მოწვევით, ეგრეთ წოდებული დოქტორ დოტი, იმყოფებოდა საქართველოში და მას დავალებული ჰქონდა მისთვის მასპინძლობის გაწევა და რა ხარჯებიდან იქნა იგი დაფინანსებული, რომელი ფინანსებით იყო იგი სასტუმრო კოპალაში წარმოდგენილი, მისთვის მართალია უცნობია, თუმცა ჩვენ გამოვიკვლიეთ სასამართლოს ხდომაზე ის ხარჯები, რომლითაც დოქტორ დოტი ისვენებდა სასტუმრო კოპალაში და მას გაუწიეს სხვადასხვა მომსახურება. ეს არის დაფინანსებული საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან. სირცხვილი არის, როდესაც საქართველოს პრეზიდენტს ასამართლებენ იმის გამო, რომ ამ ადამიანების საფლავებთან მიიტანა გვირგვინი საქართველოს სახელით. ეს პროცესი ჩვენ და სამწუხაროდ მრავალი ათეული წლის განმავლობაში დარჩება როგორც შავი ლაქა ქართული მართლმსაჯულების ისტორიაში.